და მოვკითხოთ ვინც აქამდე იყო და მე ვინც იქნება იმას მოვკითხოთ. ხო ეგრეა. როგორ გზანდები ბატონო? აი აქ ვერ გადაახვიდე. აქეთ წამოდით ვინცაც გული უნდა მოსმოვიდე მაინც. არ უნდა რა. ვიცი. კამებო, წამოდი ჩვენსკე. უე. წამოდი თვითმით რაღაცა ახლა. ხელისუფალს მადლობა არასოდეს არ უნდა გადაუხადოთ. მადლიერი არ შეიძლება იყოს ხელისუფალი. მადლიერი უნდა იყოს დედა შენის, მამა შენის, შენი მეგობრის, კეთილი ადამიანის, ვინც თავისი ნებით ამას აკეთებს. ხელისუფალი ფულს იმაში იღებს, რომ ეს ყველაფერი გაგვიკეთოს. 24 საათი ბირჟაზე ხართ? რატო ხართ ბირჟაზე? სამუშაო არ არის? ამციმაში შენა გააკეთებ. იმაში იმუშავე. და რას მუშაობთ? ვახში ხომ უნდა იმუშაო ნაკვეთში. აი, და საათ საღდება მე ეს. საღდება გორში გასაღდება ნაგვის ფასად. ნაგვის ფასად? მარა. ანუ გამგებლის მეუღლე ხართ ადასტურებს? გამგების სახელი და გამგები რუსებმა დაიწყეს ომი ძალიან კარგად იცით და სხვების საუბარის ნუ მასაშ. ევაკუაცია მოხდა? ვინც დაიწყო? ევაკუაცია მოხდა? რისი ევაკუაცია? ხალხის გაყვანის ომის დროს. სად? ამ სოფლიდან, ქვეშიდან. ჩვენთან ახლა დაბომბვა არ მომხდარა. და ჩვენ აი სულ ყველანი გავიდნენ. გვაფრთხილებდნენ რომ წადით სოფლებიდან და გამოდით ჩვენ ხალები და ბავშვები გავიდნენ და კაცები აქ იყვნენ სულა. თავრობა სად იყო? თავრობა აქ იყო. ქვეში იყო? ქვეში იყო. ვარძელაში. ვარძელაშვილი რომელიც სოფელში უნდა ყოფილიყო ის ვარძელაშვილი ხوار გაგრეჯავდნენ. წითელ მაისურიანი. ფევითუბნელი. ამ სოფლელი არა. სოფლელია. მე მოარცევია. თქვენი სოფლელია? ვახსენებთ იმას და ყოველთვის ვახსენებთ. არ ვახსენებთ. ხილსა გლეხსა ნუ იმას საშუალებით რომ ხილზე არ დამოკიდებული გლეხი არა. ადამიანს არსებობა ხო უნდა ადამიანს არსებობა არ უნდა? ამ სოფლელიო. თქვენ მოარცეველი ხართ? ვარცევიდან არის არა. ამ სოფლელიო მე თქვენზე მომივიდა ინფორმაცია რომ პოლიციის თანამშრომელი ხართ. ჯუმბერი მე თემური მქვია. კეთილური ვარ. ვიცნო? არ ვიცი. სოფლიო ჩემპიონი ძიუდოში ძველი კაცი ვარ. მე ამ სოფლიდან მომივარდნენ 2008 წლის 5 იანვარიდან სოფლიდან გამაგდეს გუბერნატორმა. სამხარეო პოლიციის უფროსმა და კიდევ სხვებმა ვიცი ხო. აი რატო გამაგდეს სოფლიდან? გითხრა ჩემ სოფელში ჩავედი ხმა უნდა მიმეცა არჩევნები და გავჩერდი 5 ტუტი და გამაგდეს. რატო გამაგდეს? მაცხადებდნენ შემდეგ ტელევიზორში. თვითონ მე ხარ ჩემდი ვაგინებდი რა. ჩემი პრობლემა რა არის იცი? ჩემი მოსავალე. წავიღო, თოხლო, ბარო. შეესგარდა 20 კაცი გადაარავიდა. გისება რა. ვისი არის გაითვალისწინე? კაცის გისება. მარტო შეცხოვრებაზე ნუ ამ. არა, ჩემ ცხოვრება საერთოდ ვარ. რატო არ ეკითხებით იმ თავდაცვის მინისტრებს, ვისაც ქვეყანა უნდა დაეცვათ? რატომ გარბოდა წითელი ხიდიდან? რატო გარბოდა გონიოდა თურქეთში? რაიონის ჩვენა ცოტა თუ რა არის ეს მთავრობა მაკმაყოფილებს. და რა გაიკეთეთ ამ მთავრობას წლის რატო? გააკეთებს კიდე რამე. 8 წელი გაჩერდი ახლა დალაპარაკე. რითი გაჩერდი? ბერერა მის ლაპარაკის უფლება და რა შუაშია? შენ შენაც კიდე ისაფრთხილი გაჩერდიო. ვიღაც გაუნდება ვაიმე, ილაპარაკე გაჩერდიო. რა ვიღაც გაუნდება გაჩერდი. მე მარტო ერთი შენიშვნა მაქვს ეგა რომ არასწორად იქცევა შვილო იმ დიდარ ხალხს რო ეხმარე. ეგ მარტო დიდირების გამო ქვეყნდა და თქვენ თუ იცით ჯარი და დააფინანსა. მე ქარავისი მინახია. რამაშხიკაცის ცოლსა ისა ქონდა სასტუმროს ქსელი და რო აჩვენეს ტელევიზორში იმის ცხოვრება და ქოლებაი. ჩვენ რავი 100 წელი რო იცხოვრო ვერ შევკრიბა. თქვენ თუ იცით რომ ივანიშვილმა პატრული დააფინანსა თუ იცით? ივანიშვილმა პატრული დააფინანსა თუ იცით? ვიცი. ჯარი რო დააფინანსა? ყველა ვიცი. ეკლესიები რო აშენა? 300 სკოლა რო აშენა? ვიცი, მე რა მარგია. მე რა მარგია. სწავლობს ხალხი. ემწუჩი გაჭირებული სიმსივნითა კაცი არის და ისა ქონდა პოლუსი და მე დამაბეზღეს გადამამოწმეს. და მე რა არ მეკუთვნოდა. არა და გეკუთვნით? რატო არ მეკუთვნის ხორხსი აქვს ადამიანზე სიმსივნე ხორხზე საყლაპავი მილი. ესა ჩემი დაწერილი დიაგნოზი კი არ არის გორისა არის და თბილისისა არის. ხო, აბა თქვენ წარმოიდგინეთ და რა დალხინებული ვარ. ეხლა რას აპირებთ ამის გამო? რაღაცა მიერები ამ თავრობასა რო პოლისი წაგართვის.
გალინა შენა რა გინდა შენ თავზე ილაპარაკე მე ზასწავლო თქვი არა მე შენ შენა რაც გინდა უთხარი იმას მე რაც მინდა ისავ თქვი ბეიდა მითხარით დღევანდელი შეხვედრის შესახებ ძალიან კარგი ყოფილი ვარ ძალიან გამოცოცხლდა ხალხი გამოცოცხლდა ცოტა იმედი მოგვეცა და უნდა იმედით იცოცხლო მადლობა ყველა